მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? მე ვარ გიორგი ვეფხვაძე. დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი და კარადა პირველი ეპიზოდით მეგობრებო. სანამ დავიწყებდეთ, შეგახსენებთ დაალაიქეთ სახლი და აქტიურ ზარის ღირა კი არ გამოტოვოთ ასეთი ვიდეო რაც დაიდება. ავიდეთ მეგობრებო. 100 ლაიქზე ავიდეთ 50 გამოვიწევთ და გამოვიწევთ დიდი თხოვნაა. სანამ გაინტერესებთ Brawl Stars-ში შეგიძლიათ ჩაიწეროთ ზუკა BNG, ეხლა კი დავიწყოთ. ეს რა მაგარი სახლია ვაშენე წინა. აუ ცუგა აღარ მყავს, ვერ მიღადავებ. მე გაგაჩინე კვერცხით, ხო არ ღადაობ. დაგაბავ ესე, შემოდი, შემოდი სახლში. შემო სახლში. ამასაც დავუკეტავ. ეხლა დაგათვალიერებ სახლს. ეს მაგარი ღია ნაცრისფერი საწოლით საქარი. ეს დავკეტეთ და გაჩვენებ. ეს არის ნაცრისფერი ლოგინი. გამოდი ბომბ, გამოდი და მერე დაგარქმევ მეორე ეპიზოდს ბომბორას. Wake up and focus fast. რაში გვაინტერესებს ეს რეკლამა? Feel energized and focused without caffeine or crashes. Supplement your day. ეს პატარა ბაიები უსმენენ, ხო ამ რეკლამ? ერთი და იგივეს უსმენენ? მიდი, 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 მიდი. დროულად გამოვიდეთ. აუ, მეგობრებო, ამოდი, ამოდი, არ გაწყდეს ეს და შევცხვები. ეს არის ნარინჯისფერი საწოლი. და იმასაც დაგათვალიერებ. და აქ არის ლაიმისფერი საწოლები სამი ცალი და ვარდისფერი კარადაც. აუ! დამენგრა, ხო მიღადავები, დამენგრა. მოდი ეს მოვანგრიოთ. პოლი აი ეს პოლზე არ არის. ეს საჭმის ერთი, ორი და ვარდისფერი კარები დავინახე. ჩავსვით და სხვა ბლოკიც. წეღან ჩესტში იყო სამი ბლოკი, კრიპერი დამქ. ესე გავასწორეთ. აქ რკინის კარების გასაღები მაქვს. წავიკითხებ. როდესაც ვნახავ ამ წერილს, ეგ კარადა არ მინდოდა წასვლა მესამე სართულზე. წარმომადგენლები. საოჯახო მაღაზია მინდა აშენდება 1 ნოემბერს. სახლი ახლოს ჭიჭინაძის მეცხრეში გადავა 1 დეკემბერს. ეს მე დავწერე. გამო, გამო, გამო. ცუგა. ეს მოვხსნათ რკინის კარების გასაღებები. გასაღებები. შევიდეთ სეთინგებში. და სურვაივალში. ამო ბომბორა, ამო ბომბო, ცუგა ამოდი, ამო, ამო. აი ეს ამასაც დაგათვალიერებ. ეს არის ლოგინები. ეს რძისფერი ლოგინი. ძილის დრო დადგა. ცუგა ჩემთან იწექიტო? გამოდი. ეს ოთახი შენ მოგწონს. გამო, გამო. გამო. ამ კარადაში რა იქნება? ეს ჩემი ტანსაცმელებია ორივე. დავკეტე კარები, ორივე კარები. ეხა დაველოდოთ რაც ხდება. ეს გამოვუქმე ისე და მერე ისევ ავიღებ.. ის setting. კარგად და შვილად შესული. აქ რა ხდება? ვაიმე! რა ხდება? ვაიმე! გარადი და როგორ გავიდე ეხლა მე? გარადი და როგორ გავიდე ეხლა მე? გამომიშვიდ, ვინ ჩემ კეტა? კარებს კიდე დავკეტავ. გავაღებ კიდე, დავკეტავ კიდე. გავაღებ კიდე, დავკეტავ კიდე. არა. მე აქ ამათ ნევერაიტის წირაქვი და გავანადგურებ ობსიდიანის ბლოკებს. მიდი, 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 მიდი. დროზე, დროზე. ეს ჩვენ არ მაინტერესებს ეს რეკლამა. მიდი, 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 გამოდი. არც ცოტა დიდი ხანი მოუნდება ობსიდიანს დამტვრევას. ოპა, ესეც დაამტვრიეს. დავამტვრიეთ. ეს ობსიდიანები გადავდოთ ველზე. ეს არ გვაინტერესებს. გილს ფიშურ გეიმერმა წაიკითხა. რა წერია აქო? ვეძებთ ერთ ვეძებთო. რა მაგარი კარებიან, ჯუნგლის კარები. ქალი და ცუგა. მოდი. მოდი, მოდი, მოდი. დაგაბი. ნაკადი. მერე საოჯახო მაღაზია აშენდება პირველ და კენდეს. დეკენდეს. და მერე აშენდება. ეს გავიდეთ ახლა გარეთ. აბა აქ რა. აქ მაქვს ყველაფერი მელონ. საზამთროს თესლი. აქ მაქვს ეკალი და სტაფილო, ნაჯახი, ხის ბლოკები და კიდე ეკლები და ისევ პური და ისევ ხის და ხე და ოქროს ვაშლი და ისევ ხის ბლოკები და თევზი და აქ არის ხის დარგმები და ჯოხი. ეს ხის ბლოკია, ეს ბლოკებიც, ესეც ჯოხი და ბლოკიც აქ არის ბლოკებიც და წერაქვიც და სოკოც აქ არის და ორი ბლოკიც აქ არის და ხეც. დარგმა. აბა ირისქისა მაქვს. აი ეს არ გვაინტერესებს ჯერ. გამოდი ბომბორა. ცუდა. გამოდი, გამოდი, მიდი. იმ მაინკრაფტში ახალი გამოვიდა წინა ეპიზოდში და მიწერა. როდესმე ეს ზღვაზე ცუგა გაბრაზდა. პირდაპირ გავაჩინე კვერცხით ეს ცუგა და მერე მეორე ეპიზოდს დავაქმებ. ბომბორას გვერდზე ეს არის ზღვასაც გაანადგურებს ცუგა. ეს იყო მეგობრებო კარადა პირველი ეპიზოდი. გამოიწერეთ, დაალაიქეთ სახლი, გააქტიურეთ და სიმღერა კი არ გამოტოვოთ ასეთი ვიდეო რაც დაიდება. ცუგა იყო გაბრაზებული ზღვაზე. ავიდეთ მეგობრებო 100 ლაიქზე, ავიდეთ 50 გამომწერზე, გამოვიწეროთ დიდი თხოვნაა. ეხლა კი აბა კარგად იყავით.